მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეში არჩევნების მეორე ტური ინიშნება. მერის რიგარეში არჩევნებზე ერთმანეთს მეორე ტურში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ახალციხეში ირაკლი ერეკლიშვილი და ქართული ოცნებიდან მერობის კანდიდატი ვლადიმერ ზედგინიძე შეხვდებიან. სწორედ ეს ორი ადამიანი იბრძოლებს კიდევ ერთხელ ამომრჩევლების ხმების მიღებისთვის. დღეს ორივე მათგანი ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამ არჩევნებში ირაკლი ერეკლიშვილმა მიიღო ხმების მეტი ნაწილი, თუმცა იმის გამო, რომ ვერც ერთმა თქვენგანმა 50%-იანი ბარიერი ვერ გადალახა, ამის გამო ქალაქში მეორე ტური ინიშნება. ბატონო ვლადიმერ, თქვენით მინდა დავიწყო, თქვენ 13 უბნიდან ქალაქში 11-ზე წააგეთ არჩევნები ირაკლი ერეკლიშვილთან. რითი ხსნით ამ მარცხს? პირველ რიგში მე მივასალმები მთლიანად მთელ საქართველოს უროცავ დღევანდელ მართლმადიდებელ უბრწყინვალეს დღესასწაულს, სვეტი ცხოვრებას, ჩვენს ზემელას, ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქალაქს, მოქალაქეებს ყველას სიკეთეს და გამარჯვებას უსურვებ. რაც შეეხება უშუალოდ აი ურთიერთობებს, რომელიც პირველი ტურის შედეგების მიხედვით წარიმართ, მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ჩვენთაგანი ვართ გამარჯვებული ამ შემთხვევაში. თუმდაც იმიტომ, რომ ახალციხეს და მით უმეტეს არა მარტო ახალციხეში, არამედ მთლიანად საქართველოში იყო ამომრჩეველთა აქტიურობა მაღალი და უშუალოდ ახალციხეში 15,600-ზე მეტი ადამიანი უნდა მიეღო მონაწილეობა. აქედან 8,563 მიიღო მონაწილეობა. ეს უკვე გამარჯვება. გამარჯვება თუნდაც იმიტომ, რომ არავისთვის არაფერი დაუგზავნებია, გარდა მოწოდებისა. მოგზანდით და თქვენ გააკეთეთ არჩევანი. მოგზანდა მოსახლეობა. მიიღო იმ ადამიანებმაც მონაწილეობა, ვინც ყავარჯელით, ქალაქში კი არა, ქუჩაში არ გამოსულა, ის საარჩევნობათან მოვიდა. ეს განაგამარჯვება რა. კი ბატონო. ყველა ჩვენთაგანისათვის. რაც შეეხება უბნებზე, ნუ იქ იყო რიგი დარღვევები, ჰქონდა ადგილი ბევრ სხვა ფაქტორებს, აგერ მზადდება ჩემს გვერდით ჩემი ირაკლი, ულახტილები ვიყვეთ, რამ გამოიწვია, რამ განაპირობა. თქვენ რითი ხსნით იმ შედეგს, ბატონო ვლადიმერ? მე მოპატიეთ, აგარ ჭირდება. საკმარისია ვიდავე, ჩვენ მტრები არავის არ ყოფილვართ, არც ვიქნებით და მარტო ურთიერთობები იმ შედეგების მიხედვით არ განისაზღვრება ადამიანებმა. რა პირობები ძალიან ბევრი. თხელი შემშულ პირობებზე აუცილებლად ვისაუბრეთ. თქვენ როგორ აფასებთ არჩევნების შედეგებს, ბატონო ირაკლი? რა შეგიძლიათ თქვათ არჩევნებიდან რამდენიმე დღის შემდეგ, როცა წინ მეორე ტური გვაქვს დანიშნული? პირველი შემოსავალი ჩემ ქალაქელებს თლიან საქართველოს მიულოცავ დღევანდელ დღეს. მადლობა მინდა ყველას გადაუხადო გამოცხოვრებული პოლიტიკური ასთა სხვაობისა, ის იქნება ბატონიობა, სამომრჩეველი, ჩემი ამომრჩეველი, მას მნიშვნელობა აღარ მისთვის, რომ მოვიდნენ და თავისი ნება დააფიქსირეს. რამდენი ხალხმა გააკეთა სწორი არჩევანი და იმ ორი შემთხვევაში შეიძლება რაღაცა უმნიშვნელო დარღვევები, რომელ დარღვევებმაც არ თვითონ დიდი როლი ითამაშა. მაგრამ რამდენი ეს უფრო ხალხის გადასაწყვეტი იყო, ხალხმა გადაწყვიტა. კი ბატონო, დარღვევებზე აუცილებლად ვისაუბრებთ. მანამდე მინდა გკითხოთ, ჩვენ რეგიონში შედარებით მშვიდ ვითარებაში ჩაიარა არჩევნებმა? კი, ალბათ ჩვენ ვიყავით ის რეგიონი თვითსაჩქრებელ, სადაც მშვიდეს იწყნარი და კი ბატონო, მას შემდეგ რაც არჩევნების შედეგები უკვე ცნობილი იყო, სამხრეთის კარიბჭემ ორივე თქვენგანისგან აიღო ინტერვიუ. ბატონი ვლადიმერი საუბრობდა იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამომრჩევლის მოსყიდვას ჰქონდა ადგილი და თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები აშინებდნენ ამომრჩევლებს. შეგიძლიათ აგვიხსნათ ამ ბრალდებების არგუმენტები რა გაქვთ დღეს თქვენ? რა შეგიძლიათ თქვათ პირდაპირ ეთერში? მოდით თქვენით დავიწყოთ. ბატონო ვლადიმერ, კი ბატონო, ბატონო ირაკლი. კი ბატონო, მე აღნიშნე ამის ფაქტებს. თარი ალბათ თქვენ თვითონაც იყავით შემსწრე ერთ-ერთ ბაზე, როგორი
მე უბრალოდ გულდასაწყვეტია, მე მაშინაც აღნიშნე, ქალაქი პატარაა და არ არის ლამაზი. მე ვთხოვე, მიუმართეთ ხონით, რომ ჩვენ გქონდა ამისთვის დრო, რომ მიგვემართ ხალხისთვის ეს კარიკარო სიარულის პრინციპი იყო, თუ როგორც გქონდა ამის დრო, ვთხოვეთ მოსახლეობას და დამთავრებულიყო, მაგრამ იყო რაღაცა მოსახლეობის ის ნაწილი, მით უმეტეს თანამშრომლები მერიის რამოდენიმე, რომელიც იდგა და რაღაცა, მე მას ვერ ვიტყვი, ეს ძალადობა იყო, მაგრამ ხალხს ახდენდა რეაგირებას, გინდა თუ არა ასე გააკეთე. არ უნდა ხალხს ამის თქვა. ჩემი თხოვნა ეს იყო. მით უმეტეს მათი მხრიდანაც იყო ზარი, მე მგონი თქვენ ტელევიზიაში შემოსული, რომ მე იქ დეპოში ავტეხე და რატო ხმაურ. მე არ ხმარ, მე მათ თხოვე, რომ გადგომოდნენ სიტუაციას და უბრალოდ ხალხს გაეკეთებინა თავისი ნება სწორი. ეს იყო ჩემი თხოვნა. თქვენ ალბათ ქალბატონი ნაირას შესახებ საუბრობთ. ამაზეც აუცილებლად დავსვამ ცალკე შეკითხვებს, იმიტომ რომ ორგანთან იყო ხთაური ამის გამო, თუმცა მე მინდა გკითხოთ უშუალოდ, თქვენ საუბრობთ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან ამამრჩევლის ზეწოლაზე. საუბარს ამ კონტექსტში ახსენებდით წინა საარჩევნო პერიოდსაც და ამბობდით იმაზე, რომ ქართული ოცნება აშინებს ამამრჩევალს. აი ამასთან დაკავშირებით რა არგუმენტი გაქვთ დღეს თქვენ, ბატონო ირაკლი? როგორ შეაშინა ქართულმა ოცნებამ ამ მრჩეველი? არჩევნების დღეს, თვითონ არჩევნების დღესაც იყოს ფაქტები, მიდიოდა ხალხთან სახლში. თუნდაც ჩემ მეზობლად ისიც არიცოდნენ, რომ გვერდზე ჩემი სახლია და ადამიანს ეუბნებიან, ხმა მიეცით? აბა არა. აგერ მანქანით დავარ და წამობზანდით და წაგიყვანთ და მიეცით. ეს ცოტა ისეთი ფაქტია. ამას თვითონ ჩემი კარის მეზობელი შეესწრო. ეს ცოტა სხვანაირად აჟღერს ადამიანშიც და მე ის რო ჩემთვის არ ეთქვა, მე ამას არ დავიჯერებდი, მაგრამ ეს მოხდა ზედ არჩევნების დღეს. დიახ, ბატონ ვლადიმერ, ვიდრე თქვენს კონკრეტულად თქვენს ბრალდებაზე ვისაუბრებდით, ბატონ ირაკლის მე ვსაუბრობ იმას, რომ თქვენ აცხადებდით, რომ ნაციონალური მოძრაობა ყიდულობდა ხმებს, ასე ვთქვათ. ვიდრე ამაზე ვისაუბრებდით, ბატონ ირაკლის რომ გავცეთ პასუხი, მოკლედ ის საუბრობს, რომ იყო გარკვეული ზეწოლა ამ მრჩეველზე, გნებავთ არჩევნების დღეს, კენჭისყრის დღეს და მანამდეც. ამაზე რას პასუხობთ თქვენ? მე პირდაპირ გეტყვით, ახლა ბატონმა ირაკლიმ რაც მოიყვანა აქ კითხვა პასუხის გასაცემად, ჩემ მეზობელთა ჩემ სახლთან ზეწოლა ხდებოდა. ზეწოლის განსაზღვრება უნდა ვიცოდეთ, ცოტა უნდა ჩავიხედოთ კანონში. ზეწოლა შეიძლება უბანზე არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ საცხოვრებელ ადგილთან, როდესაც მიხვალ ადამიანთან და ეტყვი, რომ არჩევნებში მონაწილეობა უნდა მიიღო, ამაში რა არის ცუდი? თქვენი წარმომადგენლები მოუწოდებდნენ ამ მრჩევლებს, რომ მიიღონ მონაწილეობა კენჭისყრის. ბატონ ირაკლი რაზე საუბრობს, მაგრამ მე უბრალოდ ვეტყვი და შევახსენებ. რამდენი ფაქტი გინდათ მოსყიდვისა? რამდენი ფაქტი გინდათ, რომ დავაწყოთ თავისი ფოტოს და სხვა მასალით, თვითონ მოწმეებით? მოდით გავანებოთ ადამიანებ ამას თავი. არ გვინდა კიდევ ურთიერ დაპირისპირება. ჩემი ესაა მოწოდება. უბანზე მაპატიეთ, უბანზე ვისი ზეწოლა უფრო მეტი იყო? რამდენი იყო კომისიაში და უბრალოდ თვითონ უბნებში ნაციონალების წარმომადგენლები? რამდენი იყო იქ დამკვირვებელი? როგორ იქცეოდა დამკვირვებელი? ფაქტები მოგიტანო, ჩანაწერები მოგიტანო, ვიდეოებიც ერთი მაგალითი მოგვიყევით. ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. მე დღეს თქვენთან მოვედი არასაკამათოდ, არამედ გამარჯვებისათვის. მე ყოველთვის გამარჯვებული დავრჩები, მე გითხარით ეს და ფაქტები ეს არა საჭირო. იმიტომ რომ თუნდაც ჩვენ არ უნდა დავძაბროთ მოსახლეობა. ეს ადრეულ პერიოდში ხდება. ეს სისხლის სამართლის დანაშაულია. ამბობენ. არა, კანონში წერია. კანონში წერია? მაშინ გეკითხებით იმ კანონით, რომ გვემოქმედა, ეს ხომ იგივე ნაციონალების მეთოდი იქნებოდა? რას გულისხმობთ თქვენ? ყველაფერს ერთად აღვიქვით. თქვენ სამართლის დამცავებისთვის არ უნდა მიგეწოდებინათ ინფორმაცია თუნდაც? ჩვენ მოდივართ და ქართული ოცნება მოდის არა ნიშნის მოსაგებად, არა საჩხუბრად და არა საკამათოდ, არა დასაჭერად, რაც ნაციონალებისათვის დამახასიათებელი იყო. მოვდივარ მშვიდობიანად, ურთიერთობით და ერთი ფაქტი თუ შეიძლება დანაშაულს თქვენ მომისმენთ, თქვენებურად აღეთქვა და დანაშაულს იურს მიასწავლეთ, რა არის დანაშაული. არაფერს არ გასწავლეთ. არა, მაპატიეთ, ძალიან მოდის ვიხდი. დანაშაულის
ფაქტები და ფაქტების გამოვლინება 36 წელი ვიყავ ოპერატიული სამსახურის ხელმძღვანელი. ამის შესაძლებლობები და ჩემი შესაძლებლობები ცოტა განსხვავდება ამ შემთხვევაში. მე რომ იმ მეთოდით მევლო, რა მეთოდითაც ნაციონალები აქ მუშაობდნენ, ნამდვილად მე ჩემ თავს არ ვკადრებდი ამას და არც დავდგებოდი კანდიდატად, საერთოდ ქალაქის მერიისათვის კანდიდატად. რაც ეხება ფაქტებს, ფაქტები არის, მაგრამ მოდი ჩვენ ფაქტებზე ვილაპარაკოთ. ვისაუბროთ იმაზე, რომ ალბათ თქვენთვის შეიძლება ეს საჭიროა, მაგრამ მე არ მიმაჩნია, არ ძლია ეთერში ასე სხვაგან სასაუბროთ. ბატონმა ირაკლიმ იცის ეს ყველაფერი. ყველამ დანაჩენ ჩავიხედო ჩვენ გულში. მოსყიდვა რასაც ჰქვია, რასაც ყველა მოსყიდვას ვეძახით, რა და რა სახით მიმდინარეობდა. მე ქალაქი მაფხედოლობე ამორჩეველი მეც 30 ლარად გამყიდის ნაციონალურმა მოძრაობამ იყიდა ამორჩეველი შესაძლოა როდესაც შტაბში მქონდა საუბარი მე მაშინ ეს გითხარი თქვენ ესევე დამეშვით კითხვა ჯერათ რომ გაიმარჯვებთ დამარცხდით ვას აქედან დაისტ მე მაშინ გითხარი ვლადიმერ ზედგინიძე არაზოს არ დამარცხებულა, არც დამარცხდება. ამისაც ჯერობა გწამდე, თუ არა როდესაც დაინიშნება არჩევნები, ამას ნახავთ. მე რამდენ პროცენტს მივიღებ და დანარჩენები რამდენ პროცენტს. კი ბატონო, მეორე ტურის მოლოდინებს აუცილებლად ვისაუბრებ, ბატონო. ამორჩევლის მოსყიდვა, კი ბატონო, ამორჩევლის მოსყიდვა არის სისხლის სამართლის დანაშაული და ამაზე კიდევ ერთხელ ამის შესახებ კიდევ ერთხელ გააჟღერა. ბატონო ვლადიმერმა რას უპასუხებთ თქვენ ამ ბრალდებას? გაირკვა რა მგონი ყველაფერი. ხოდა თქვენი მხრიდან მსგავს ფაქტებს ადგილი ბაგნერები. მოსახლეობამ თვითონ იცის, მოსახლეობამ მე კიდევ ერთხელ თავისი აზრი დააფიქსირა და მქონე მე არ უყვები ამაერ საუბარს, მე ბატონობას დიდპატივს ვცემ, მეთხრა რომ ის ჩემი უფროსი მეგობარია, შეიძლება ბატონი მოვა თვითონაც არასწორად არის ინფორმირებული. მე არ ვაყენებ არავის შეურაცხყოფას, ასეთი რამე არასდროს გამოხდარა და არც მოხდება. დიახ, თუმცა ბატონო ვლადიმერი საუბრობს იმაზე, რომ მას აქვს გარკვეული ფაქტები და ამის ფაქტები. კი ბატონო, ასევე საუბრობს ბატონო ვლადიმერი იმის შესახებ, რომ თვითონ უშუალოდ უბნებზე თქვენ უფრო მეტი დამკვირვებელი და წარმომადგენელი ყავდათ ვიდრე ქართულ ოცნებას. ამის შესახებ რა სიტყვით? ანუ თქვენ ფიქრობთ, აქცენტს აკეთებთ იმაზე, რომ სხვადასხვა ორგანიზაციებიდან იყვნენ წარმოდგენილი რეალურად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. იყო ასე ნამდვილად ბატონო ირაკლი? მე არ მგონია, არ ვიცი, მე ამ ინფორმაციას ავფლობ, ბატონო თუფლობს, ესეც შემიძლია საჯაროდ გამოვაშკარაოთ და დავდოთ. მეტი ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ უფრო კარგად გააკეთეს ორგანიზება და წარმოადგენები უამრავი ყავდათ. ამან შედეგზე იმოქმედა, როგორ ფიქრობთ? იმოქმედა კი არა, გააყალბა ფაქტიურად. არჩევნები გააყალბა ხოცი. არჩევნები სათავეში, ნუ ეხლა ცოტა მაღალი სიტყვებია, რომელიც მე ვთქვი, მაგრამ იმოქმედა კი არა. როგორია რომ ააფრიალო ასე დროშასავით? ბიულეტენი და იქ, აი მე დაინახეთ. იმიტომ რომ აქედა რო გავა 30 ლარი მეკუთვნის და გარეთ კიდე მანქანა ელოდება. ნუ თუმცა რატომ არ დაიწერა არც ერთი საჩივარი? ამაზე მე და თქვენაც ვისაუბრეთ, თქვენს მე და თქვენს ვისაუბრეთ ამ საჩივარზე. რატომ არ დაიწერა არც ერთი საჩივარი? საჩივარიცით რა არის? საჩივარი ვართ ჩვენ ადამიანები და თვალებში ჩავხედოთ ერთმანეთს. თვალებში ჩავხედო და ისე ვისაუბროთ. საჩივრის წერით გავაკეთებთ საქმეს? ქალაქს რამეს ვარგებთ? კიდე დაჭერები გინდათ ხალხო? კიდე ერთმანეთზე კომპრომისალების გროვება გინდა? ეს ხომ არჩევნების თანდევი პროცესია, სამართლებრივი ფორმაა, აღარ შეიძლება. ნუ თუ თქვენ და ყველა მთელ საზოგადოებას ვეკითხები, ასეთი არჩევნები როდისმე გახსოვთ? რაიმე ოდნავ მაინც ზემოქმედება, როგორც ამბობენ, რომ სახელისუფლო რესურსი გამოიყენეთ და სხვა. თუ ყოფილა, რომ ერთგან სადმეს პოლიციელი მაინც გამორჩა. პოლიციელები გამორჩნდნენ ბატონო? მაბადეთ, მე ახალ ციხეში თუ გავთ ერთი ფაქტი, მაშინ თქვენ თვითონ მითხარით, რომ პოლიციის ძალით მოყანა მოხდა ვინმეში. თუ ყოფილი პოლიციელები თავისი მთელი ოჯახის შემადგენლობით კომისიაში რომ მიჯდნენ, мама გარეთ ეწეოდა აგიტაციას, ისიც უცხო არ არის ეს ადამიანი ჩემთვის. მე ჩემთან არ ვკადებული, ჩავსულიყავი და მე თქვა: "კაი შვილო,
აღარ გინდა. და ხუთი ასე დაფარებული იყო ეს გაინტერესებს? აბა მე აიხედოს თავის გუშინ და თქვას. აი რა ურთიერთ გამომრიცხავია თქვენი განცხადებები. ერთი მხრივ აცხადებთ იმას, რომ რეალურად ძალიან თავისუფალ გარემოში და დემოკრატიულად ჩატარდა არჩევნები, მეორე მხრივ საუბრობთ კონცილიაციაზე, იმაზე რომ დაკავდა და გადაგვქონდა ზეშოლაც არჩევნებს არჩევნების პროცესში. აქვს თავისი მიზეზები. როცა მისცემ საშუალებას ნებისმიერი პიროვნება. რატომ მისცა მისაშუალება ნაციონალურ მოძრაობას ქართულად? ხდა. თუმცა მოხდეს მომა მეორე ტურშიც, მაშინ ქართული და ისე ასეთი აღარ იქნება. ჩვენ იმუბნებს უკვე გავაძლიერებთ გარკვეულწილად. ის რაც ჩვენ დაუშვით შეცდომა იყო და ამ შემთხვევაში ჩვენ გვეკურნება წარმომადგენელი თუნდაც სამი ადამიანი, რომელიც ელემენტარულად დაიცავს იმ ნორმას, იმ კანონს, რომელიც საარჩევნო კოდექსითაა გათვალისწინებული. იქ წარმომადგენელი იყო თუ კომისიისები ვერ გაიგებდი, ყველა თვლიდა, რას თვლიდა, თუნდაც 387 ბიულეტენია გაფუჭებული. აგებატონ მონაცემები. დიახ. რამ გააფუჭა ეს? ბეჭედი არ დაუსვა? რატო არ დაუსვა ბეჭედი? რეგისტრატორმა თუ სხვა? ამას არ დაწერილა. არ დაწერილა ბატონო. იმიტომ რომ იქ ვიღაცა მხარი უნდა დაგეჭიროს. მაგრამ როცა 13 კომისიის წევრი და ხოლოდ ერთი მყავდა მე წარმომადგენელი. ერთი წარმომადგენელი არაკვალიფიციურები იყვნენ ბატონო ვლადიმერ, რადგან არაკვალიფიციურად მე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადე სხვათა შორის რომ მიწოდეთ. წარმომადგენელი მყავდა მე დამკვირვებელი ქარყოლია. დიახ. არც სხვა კიდე საშუალება არ ქონია, იმიტომ რომ მე ცოტა გვიან ჩავერთე ამ საქმიანობაში. რვა რიცხვის შემდეგ და პირველი ინტერვიუ ამ ურთიერთობებში მე თქვენ მოგეცი სხვათა შორის. 6 საათს 8 რიცხვში. დიახ. აი სხვაობა რა მიგვეთ. მაშინ ჩვენი საუბარი როგორი შეძდა? ის 4-ვე თუ 4 კანდიდატი ვიჯექით მაშინ, არა? თქვი რომ არჩევნება ჩვენ არ უნდა მოგცეს ურთიერთ დაპირისპირების საშუალება. ჩვენ ერთმანეთის გვერდზე ვრჩებით ისე. ეს არჩევნები ჩაივლის, მოგებული ხალხი უნდა დარჩეს და არა კანდიდატი რომელიც იქ კი ბატონო, ხერხელავს რომ მე გავიმარჯვე, არ უნდა რა გამარჯვე. ხალხი რა გამარჯვე. გამარჯობა ახალციხეში ამ ეტაპზე ნამდვილად არავის უზეიმია ბატონო ვლადიმერ, იმიტომ რომ წინ მეუღულია და არავინ ვიცი ვინ იქნება რეალურად გამარჯვებული. უზეიმეთ რომ პარტიამ გაიმარჯვა. ხელისუფლება დღევანდელ დღეს არის ქართული ოცნება და დამთავრდა ის მუქარები, რასაც ნაციონალები ეწეოდნენ მთელი 2 წლის განმავლობაში. აღარ გვეყოლება ოდესის გუბერნატორი, თეთრი რაშით ვეღარ შემოფრინდება და ვერც ერთი წევრი. დამთავრდა. აღარ არსებობს. აღარ არსებობს. აღარ არსებობს, დაიმახსოვრეთ ეს. კი ბატონო, მადლობა. ბატონო ვლადიმერი საუბრობს იმის შესახებ, რომ მეორე ტურისთვის უშუალოდ უბნების დაკომპლექტების თვალსაზრისით გარკვეულ კორექტივებს შეიტანენ. მისი თქმით, იმ ფაქტორმა რომ თავად მოგვიანებით ჩაერთო საარჩევნო პროცესში, თავად მას დააკლო გარკვეულწილად საარჩევნო პროცესში პრობლემა და დიახ, და აცხადებს, რომ ამ თვალსაზრისით საარჩევნო უბნებში მეტ დამკვირვებელს წარმოადგენს. თქვენ ის შეცვლას აპირებთ მეორე ტურისთვის? ბატონო ირაკლი, რას შეცვლით მეორე ტურისთვის თქვენ უშუალოდ? არაფრის შეცვლას არ ვიპირებთ, იგივე კონდით იმსათვის, რატომ უნდა შევცვალოთ? ბატონო, ან საარჩევნო კამპანიის წარმოების პროცესში, ან საარჩევნო კომისიებში. უცხოების წარმომადგენლები არ იყვნენ. კი, თქვენ გვიეჭერეთ, მაგრამ ხო თქვენი წარმომადგენლები იყვნენ? კი, ორი კაცი, რომელიც კომისიის შემადგენლობაში იყო. მე გეკითხები, ჩემ წარმომადგენელს უშუალოდ როგორც კანდიდატს, ხო მაქვს უფლება რომ ყავდეს ჩემი დამკვირვებელი, ყავდეს ეს წარმომადგენელი, ყავდეს დაუშვათ არასამთავრო მიმდან ხარდან ჩემს მხრიდან არ იყვნენ? ბატონო, ქართული ოცნების მხრიდან არ იყვნენ? სა, თქვენი პარტიის მხრიდან? პარტიის მხრიდან. ერთი კომისია სხვას ამას არ ითვალისწინებს და იქ ნახეთ რამდენია სხვა. ანუ ბატონო ვლადიმერი საუბრობს იმაზე, როცა რეალურად არიან პარტიის წარმომადგენლები, თუმცა ისინი საუბნო კომისიებში წარმოადგენლები არიან როგორც დამკვირვებლებად სხვადასხვა ორგანიზაციებიდან. მე პარტიების როლის შესახებ მინდა გკითხოთ, რომელ პარტიებსაც წარმოადგენთ დამარჯვებას და გამარცხებას მნიშვნელოვანწილად. ძალიან ბევრ რამეზია დამოკიდებული. ბატონო ირაკლი, თქვენ როგორ ფიქრობთ, ის ხმების ოდენობა, რაც თქვენ მიიღეთ ამ პროცესში, რა როლი ჰქონდა პარტიას, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ? ანუ პარტია
უფრო დიდი როლი ითამაშა თუ თქვენმა პიროვნებამ, იმისთვის, რომ ახალციხეში ახალციხელების უმრავლესობა ხმა თქვენ მოგცათ, რომლის უფრო მეტი წილი იყო? Ანუ ვინც არჩევნებზე მივიდა იმ ადამიანებს. Ზოგადად პოლიტიკაში ამინს ქნის პარტია. დიახ. Партия сказал თავის მომხრეები, თავის ამორჩეველი პიროვნებათაც როგორც პიროვნებას ყავს თავის ამორჩეველი, ქალაქში არის კატეგორია, რომელიც მერყევს და ის მერე არჩევნების დროს აკეთებს თავის არჩევანს. ამას ცოტა რთულია ამის პასუხის გაცემა, მაგრამ მე გაგცემთ პასუხს. Партия მას იმოქმედა მეტესწილად და დადებითად თუ უარყოფითად? Მე ასე ვფიქრობ, დადებითად. თქვენ ანუ დამოუკიდებელ კანდიდატად რო გეყარათ კენჭი, ეს უფრო ნაკლებ შანსს გაძლევდათ იმისთვის, რომ არჩევნები მოგეგოთ, ასე ვთქვათ, ახალციხეში პირველი ტური? დამოუკიდებლად რომ ეყარა იგივე რესურსი არ იყოფოდა. Არა მოფინანსები, არა მოშტატები. კი ბატონო, პასუხი ვერ გავიგე თქვენი პასუხი ბატონო ირაკლი. Ну, ამაზეც ცოტა патронов გაქცევთ მოკლედ ჩემ მაგებად პასუხი და მე ანუ თქვენ დამოუკიდებელ კანდიდატად უფრო მეტ ხმას მიიღებით რომ თუ იმ შემთხვევაში როცა ნაციონალური მოძრაობიდან იყავით წარმოდგენილი? ეს უფრო ნაკლებს. უფრო ნაკლებს თუ დამოუკიდებლად მე აღნიშნეს. კი ბატონო, ბატონო ვლადიმერ, თქვენთან დაკავშირებით, თქვენ რომ დამოუკიდებელ კანდიდატად გეყარათ კენჭი, მაგალითად ივანე გვარამაძეს, რომელიც მერობის კანდიდატი იყო ბურჭულაძის ბლოკიდან, მას აქვს მოსაზრება, რომ თქვენ უფრო მეტ ხმას მიიღებდით თუ ქართული ოცნება არ წარმოგადგენდათ. თქვენი პოზიცია როგორია ამასთან დაკავშირებით? ჩემი პოზიცია მხოლოდ ერთია. ივანე გვარამაძე მიხედოს თავის პარტიას. მე ძალიან დიდ პატივს ავცემ, კიდევ გიმეორებთ. მეორეს ერთ დღეს გამარჯვებული არის ქართული ოცნება, ადამიანებო. რაღაზე ვსაუბრობ. აბა, მე თუ ქართული ოცნება რომ დამოუკიდებლად მე რომ მქონოდა საშუალება, ნამდვილად არ ვიყრიდი. არ ვიყრიდი კენჭს. დამოუკიდებლად არა. დღეს პარტია სჭირდება ადამიანები, რომლებიც შეძლებენ იმ პოლიტიკის გაგრძელებას, რომელიც პარტიას აქვს დასახული. ხალხის საკეთილ დღეოდ, ქვეყნის მოსაცხობად, ქვეყნის ასაცხობად. მოდით მაშინ ასე ვკითხავთ, ქართულმა ოცნებამ, რადგან თქვენ ქართულ ოცნებას წარმოადგენთ, ხმები ხომ არ დააკლო ვლადიმერ ზედგინის სამაჩემებში? პირიქით, თუმცა ამის უფლება მხარგაშილმა ვიარო. მით უმეტეს მეორე ტურში. იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ გამარჯვა კიდე გემეორა. ამიტომ ვარ სულ ყველა ერთად გამარჯვებული. თქვენც, მეც და სხვათა შორის ირაკლი. კი ბატონო, მეორე ტურში გარდასაუბრო კომისიებისა კიდევ რას შეცვლით ბატონო ვლადიმერ? ეგ ჩემი სტრატეგია თქვენი როგორი იქნება? სტრატეგია იქნება ისეთი, როგორიც კანონშია მხოლოდ და კანონითაა განსაზღვრული. კი ბატონო, ამის შესახებ მოგახსენეთ, ამორჩევლებთან ურთიერთობაში ხომ არ შეცვლით დაიმეს? ეს ყველაფერი ცნობილია საკმარზე მეტად. კიდევ გიმეორებ, მხოლოდ და მხოლოდ კანონით. ის რასაც საარჩევნო კოდექსი მაძლევს, რომ ხალხის შემი წარმოადგენენ, რომელს ნორმალურად დაითვლის. იქ შემოსულ ჩვენს ასე ვთქვათ, საპატივსაცემულო აი მოხუც ადამიანს სხვა რაღაცას არ შეთავაზებს გარდა ღიმილისა. თქვენ კარგად დადიოდით, ხვდებოდით ამორჩევალს. ისევ ასე გააგრძელებთ საარჩევნო კამპანიას თუ რაიმეს შეცვლით ბატონო ვლადიმერ? ამას ვკითხულობთ, ეს გვინდა რომ სმენელმა გაიგოს. კი ბატონო, მე კიდე ვიმეორებ. მე მაქვს უფლება ამორჩევალს შეხვდე. მაქვს ამის უფლება და მოპოვებული მაქვს ეს უფლება. და ისევ კარგად შემოვლი, არა სამათხოვროდ მაპატიეთ. არამედ იმიტომ რომ ისევ იაქტიურებენ არჩევნებს და არა იმის პროპაგანდისათვის რომ ვლადიმერ ზედგინძეს დაუჭერეთ ხარი. არა ჩემო, გამოიტანეთ ნორმალური დასკვნა. თუ დამისახელებს ბატონ ირაკლი ან ნებისმიერი მოქალაქე და მოვა თქვენთან სტუდიაში და იტყვის რომ მე რომელიმე კარდაკარ შემოვლის პერიოდში ვინმე რომელიმე კონკურენტზე არ ვიტყვი ამას ერთმა დამიფაროს ჩემს მეგობარზე, რომელიც აქტიურად ხვებულობდა მონაწილეობას არჩევნებში და ერთი აუგის სიტყვა წამომცდა. აი ვინმე მე კარგი. ჩვენ არ თქვენი მისამართით მოგვისმენია აუგის სიტყვები არც ერთი კანდიდატის და ჩვენ ყოველ შემთხვევაში მე ეს საყველაზე მისაღები. აი ესა ჩვენი გამარჯვება. ერთი კიდევ თუ დამისახელებთ ერთ ადამიანს, თუნდაც რომელმაც მართლაც ღიმილით არ გამიღო კარი და ჩემთვის კარი არავის არ მოუჯახუნებია. არც არავის შეურაცხყო არ მოუღერებ ყველა მეპატიჟებოდა და ესეცაა გამარჯვება რომ ბოლო 10 წელია მე ბევრს არ შევხედრივა რომელიც წეგანაც გეუბნებოდეს კუჩაში ჯერ არ გამოსულა
Ramenet got chance, Roger Picrop, Quen Meuret or Shirom, Danachani Samic, and that is Hmebits, Quen me, Roger Picrop. How much Mosa Hloba got it? Quen Ramolodini got. What come on the Quen Ramolodini got, but no Latimer. In that letter, I'm Hmebs, Quen Ramolodini. I is Archenor Chatter, the Wismis Semchmas. We were all Sahashi, Gahot, Wismis Semchmas. Kalak is Gadachinas. Yes. Kalakis. Oriba Shemtova, she said that Kabelazo Pro met at Hmauri da Pixir, the Archem Tosh, Spesras Miss Mobilizepas Gata Sajiro, and Hmauri Sopanshuilis, she was more popular. Ikun Megadavi, Namdulat, Potomasalan, Ubanze, Argad Mosulan, Magra Mobilizabulavi, on a Namdulatunta, Polici's Gamaza Hepagata Sajiro, the Shinagasak the Samit from Mazagudastura. In his Kamidarum, Ubinabs Hmauri, Gamun to eight thirty Adamianiro, Kalbotoni Naida, Samson, Jeromitari, Sakhis Maria, she's a Dabhatolobis. Suppressive. Oliver Quengani, Shasatuka, the Scalakis, Mary Mogrod, Robert Mumal, Merebs Mindak, it hot, Quen, Casagiber, called the Nidas, Kritanarconda, Uri Diwak, another Kovasadkili, Damas Kondo, Plebanabis, Mary Ubisha Sultan, Opiliko, Edebina Talpuri, Vin, Rebdarchen of Shimonas, Ilobas, Vinari Rebda, Magram, Amhmaus, Rogorapasept, Quen, Tatunat, Am Archernebs, the Kalbot and Nidas, Impormit Monets Ilobas, Rapormitats Monets Ilobden, Orger Garta, S. Cargo. Conflict is Saputzoli or Sarchev no Panzer. Is that some critic garage on the Apixia? Me, both is swifted, Mabati, it's madam. Ardar Chad, Roy Missat, Carbaton in Aira, Saint of Sadmes, Tami Pixirabina, and Shehodor. Chintis Susnoviet Quera Paxes Samut. Ur Mokrilat Vici Magram, Raria Girebunda Gaketos, Echazina Saragit, me Arvis Esper, Chintis Susnovi. Та пиксида таусазе да аргамочен ликой кисо просто рекнавот.
Tu neba meri opozițiuri partiidan. Rogor pikrobt khomar sheizleba ro mushaobis protsesshi gargoulzilat khelovnurat daidzabos vitareba an kheli sheeshalos mers opozitsiidan, imiton rom vitsit tu ar ikneba sakrebulos mkhardaqera mers zalian bevri initsiativis da proektis gankhortselobis sashvaleba ar ikneba. Piro rikshe shekitkho tkventan moqs batno irakli, radgan tu natsionaluri mozdrobis tsarmamadgenili. Mem gadavar gakchit amaze pasxi. Am shemtkhovashi me pirdapel vet politika chemtvis ari meure ხარისხოვანი გამარჯვების შემთხვევაში. Თუ მე გავემარჯვებ, მე მზადვარ ვითანამშრომლო ყველა იმ გუნდის წევრთან, ვინც არ უნდა იყოს იქ, იმიტომ რომ პოლიტიკა არ უნდა აურიოს პირიქით. ჩვენ უნდა ვემუშაოთ იმ პრინციპით, რომ ქალაქს რაღაცა გაუკეთოთ, სიმსვლა იყოს და თუ ჩვენ ახლა დავდექით და ჩვენი პოლიტიკური აზრთასხოვობის იქ გარჩევა დავიწყეთ, მე მგონი ეს არ წაგვიყვანს ჩვენ. და თუ რაღაცა წინაღობები უნდა მოხდეს ჩვენი პირადულში, ესეც არ გამოუდგება ქალაქს. Am gone ik gadaqdeba ar aris es mouguarebele sakitqve me amashi saproblemos vor khadonda es tkveni damokidebuleba tkveni tkvena da mati mkhridan gamolodini gakvt batnerat es igive molodini ak mati mkhridan imetoro chovlebrivi akhal tskhelebe mushaoben ik da mes aseti azrisa var mem goni ro ar unda ikos matvisats politikuri khedva ragatsa didimas ar unda tsqvetes ajiotas mem goni unda gamonakhot saerto azri romelis khalak tsaargeba ეს არის მუშაობის პრინციპი და თუ არა თუ ჩვენ უნდა იქ სხვა პრინციპით ვიმუშაოთ და პოლიტიკა და ქალაქი და ეს აურიოთ ერთმანეთში ესე არ გამოუდგება. ამას საქმე გვიჩვენებს. დიდი მადლობა. იგივე შეკითხვა მაქვს თქვენთანაც ბატონ ვლადიმერ, თქვენი არჩევის შემთხვევაში ყველაფერი გასაგები იქნება, მაგრამ დღეს რა შეგიძლიათ ვთქვათ, თუ ხო ბატონ ირაკლი გახდება მერი, ხომ არ შეიძლება რომ გარკვეულწილად შეიქმნეს პრობლემები მუშაობის პროცესში? რა პრობლემებზე საუბრობთ, ისე ცოტა ჩემთვის წარმოუდგენელია. Ქალაქის მერი თავის საქმიანობით უნდა ეწეოდეს ძირითადად სამეურნეო საქმიანობას ქალაქის კეთილმოწყობისათვის, ქალაქის განვითარებისათვის. ამისთვის ჭირდება უმრავლესობის მხარდაჭერა და დეპუტატების წარმატება. ამას ვიმისტონ ბატონო ვლადიმერ, დარწმუნდეთ ერთ მომენტში, ეს პრობლემას რომელსაც თქვენ პირს მაგ პრობლემა არ იქნება. არა, მე არ ვიმეთქვი, რომ ქართული ოცნება მაინც გაიმარჯოს. დარწმუნდით და მაგ პრობლემა მოხსნილია უკვე დიდი ხანია. თუნდაც იმიტომ ქართული ოცნება დღეს არის სახელისუფლებო და იქ საჩხუბარ და სადავო არაფერი გვექნება ჩვენ. ქართული ოცნება ჩვეულებრივად მოვიდა. დავრწმუნდეთ ერთ რაღაცაში, აღარ გვინდა მის აზვიადება. არავითარი პრობლემა არ არსებობს ის, რომელი პარტიის წარმომადგენელია. პარტიულობა უნდა გადავდოთ, ხო, გვეყოფა. დღეს უნდა ვისაუბროთ, რას გავაკეთებთ ქვეყნისათვის, ქალაქისათვის, ურთიერთობისათვის, გაჯანსაღებისათვის. რაღაცას მაგისა. ძალიან კარგი მოვლენა. დაიჯერეთ. პრობლემები მოიხსნით. კი ბატონო, ჩვენ გადაცემას ვამთავრებთ თუმე ვიდრე მაყურებელს დავამშვიდებებით, ორივე თქვენგანს შეუძლია პირდაპირ ეთერში მიმართოს რადიო მსმენელს, ასევე ჩვენს ინტერნეტ მომხმარებელს, რა შეგიძლიათ უთხრათ და შეგიძლიათ მიმართოთ მოკლედ თქვენს პოტენციურ ამომრჩევლებს, რამდენიმე ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ვიზე დავახსოვროთ გადაცემას. ბატონო, და დაგიჭიროთ მათ თუ ხარ. პირველ რიგში მოვიდნენ და თავისი აზრი გამოხატა. რა შეიძლება მაქსიმუმი ხალხმა არ დაიშოს და არ დაეზაროს და როგორც პირველ ტურში ისევე მეორეში თავარია არჩევანი სწორი გააკეთოს, ეს იქნება ბატონიო, ეს იქნება ირაკლი, ეს გადაწყდება იქ. თავარია მოვიდნენ. თქვენ რას როგორ მიმართავთ? ყველას მიმართავთ. გააკეთეთ ჯანსაღი გადაწყვეტილება და მოაყვებით პროვოკაციებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე ორივე თქვენგანს გამარჯვებას და წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად, როგორც მოვისმინეთ. ორივე კანდიდატი დარწმუნებულია საკუთარ შესაძლებლობებსა და გამარჯვებაში. არჩევნების მეორე ტური 27 ოქტომბრამდე დაინიშნება და მეორე ტურის დღე 27 ოქტომბრამდე გახდება ცნობილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და ასევე გვისმენდით. მომავალ პარასკევს იგივე სტუდიაში განსხვავებული თემით და სტუმრებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.